საქართველო ევროპის ხიდი აღმოსავლეთ და დასავლეთ შორის. ამ თემაზე ისაუბრა პოლონეთის საერთაშორისო ურთიერთობათა ინსტიტუტში სიტყვით გამოსვლისას საქართველოს პრეზიდენტმა. გიორგი მარგველაშვილმა გამოსვლა ოკუპირებულ რეგიონებში შექმნილი ვითარებით დაიწყო. მისი თქმით, ცხინვალის რეგიონი აპირებს გაყვეს აფხაზეთის გზას და რუსეთთან ხელი მოაწეროს ეგრეთ წოდებულ ხელშეკრულებას მოკავშირეობისა და პარტნიორობის შესახებ. ქვეყნის პირველი პირი უკრაინაში განვითარებულ მოვლენებსაც შეეხო და აღნიშნა, რომ უკრაინაში იგივე სცენარი განმეორდა, რომელიც 2008 წლის აგვისტოში რუსეთმა საქართველოში განახორციელა. სახელმწიფოს მეთაურმა პოლონეთს კიდევ ერთხელ გადაუხადა მადლობა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის მხარდაჭერისთვის. პრეზიდენტის სიტყვით გამოსვლას პოლონელი ექსპერტები, დიპლომატები, პოლიტიკოსები და სტუდენტები ესწრებოდნენ. იმ დაბიჯების გადასადგმელად, რომელიც საქართველომ გადადგას რიგის სამიტამდე, პოლონეთის დახმარება არის ძალიან მნიშვნელოვანი, ისევე როგორც პოლონეთის დახმარება არის უმნიშვნელოვანესი საქართველოს ჩრდილოატლანტიკურ ორგანიზაციაში შემდგომი ინტეგრაციის მიმართულებით. ასე რომ ორ ქვეყანას შორის მსგავსი ძალიან ახლო და მტკიცე კავშირების ჩამოყალიბება არის მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისათვის და ამ თანამშრომლობას მართლაც ძალიან დიდი პერსპექტივა აქვს. პრეზიდენტმა ასევე მნიშვნელოვანი ყურადღება გაამახვილა საქართველოზე, როგორც ქვეყანაზე, რომელზეც ძალიან ბევრი სხვა ქვეყანაა დამოკიდებული იმისთვის, რათა იპოვოს საკუთარი გასაღების ბაზარი ევროპაში. ამ კუთხით გულისხმობ აზიისა და ევროპის დამაკავშირებელ ძირითად სტრატეგიულ ადგილს. ამავე დროს პრეზიდენტმა ყურადღება გაამახვილა DCFTA-ზე, როგორც ახალ შესაძლებლობაზე ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის გაძლიერების მიმართულებით.